Бека, камусулис, камусулис момент, это ძალიან ემოციური, ხო? 50 ქართველთან ერთად დატოვე. Ხო, აი შეიძლება როცა საუბრობდით, ეს ზუსტად ეს გამოსვლის მომენტი გამასცემდა რა, ნახეთ, იქ ყოფნის დროს არის რაღაცა რეჟიმი. Რაც უფრო ხანგრძლივი არის ეს პერიოდი, უფრო მეტად თანდათან გროვდება ეს ყველაფერი, რა. Აი პოლონეთის საზღვარზე რო გადმოვედით უკან, მაგ მომენტში ვიგრძენი რა ხევა პირთი მომეხსნა, ანუ გაუცნობიერებლად იყო რა ეს მომენტი, ანუ კი ხო ჩვენ ცხოვრობთ, დავდივართ, რაღაცა საქმეში ვართ, ხანსად მოგზაურობთ, ხანსად, მაგრამ ამ დროს ხო არ ფიქრობ ამაზე, ვაიმე მეშინია, ანუ ის მომენტიც არის ხან ეგ რისკი, ბევრჯერ გვისაუბრია ამაზე იყოფნის დროს, რომ იმდენად ეჩვევი იქ რეალობას, რომ ხანდახან შეიძლება ეგ რისკი არის, რომ დაგავიწყდეს საკუთარი უსაფრთხოება და ხან უკვე აი ამ განგაშის სიგნალებსაც დიწილად უნდა თქვა, უნდა ითქვას, რომ ყურადღებას აღარა, ჩვეულებრივი ამბავი ხდება, შეიძლება ჩაიშტოს სიგნალი და ამ დროს ცოტა ხო ჩვენ არანორმალურები ვართ, აი სიგნალი ჩაირთო რაღაცა ხდება და მოდი ეხლა ვიმუშაოთ, ეხლა რაღაცა სტენდაპი გა ესე მუშაობდით რა, ნუ ჩვენი როცა ყველა იმალება თქვენ გამოდიხართ და იღებთ, ესე ხდება, მაგრამ არ ნიშნავს ეს, რომ ჩვენ ფლად არა ადეკვატურები ვართ და არ გვაქვს რაღაცა განცდები. Хо, მაგრამ ყველაფერი შედარებითია. ის ხალხი, ვინც თქვენ ახსენეთ, ეხა წარმოიდგინეთ მარიუპოლიდან იყვნენ ეს ქართველები. კი, ბექა, აი უკაცრავად ვხედავთ ეხლა ქართველი მეომრის დაკრძალვის კადრებს, სალომე შენ უკრაინელია. უკრაინელის ბოდიში, რომელიც ქართველებიც ძალიან ჩვენი ბიჭების ამაყო ბიჭები დიდება მათ ხსოვნას. Да, შენი გადაღებული კადრებია, ხო? ტატო კახიძის კადრები არის. ხო, შენი ოპერატორი. დონეცკის ოლქში ვართ და დავასწარით დაკრძალვას და აი ყურიდან არა მოდის საყვერის ხმა, სადაც რომელიც სასაფლაოზე არის გადაღებული ეს კადრები, მიასვენებდნენ უკრაინელ ჯარისკაცს, რიგით ჯარისკაცს და ნისმოდა უკრაინის ჰიმნი. Უმძიმესი კადრებია და უმძიმესი იყო მამის ემოცია. აი ხედავთ ახლა კადრში მამასაც და ისინი ემშვიდობებიან ამ კადრებში საკუთარ ოჯახის წევს და мама ამბობდა ჩვენთან საუბრის დროს, რომ მიუხედავად იმისა, რომ შვილი დაკარგა, ისინი საკუთარ მიწას არ დაუთმობდნენ რუს ოკუპანტებს. ეს ძალიან ემოციური დღე იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ პარალელურად აქაც დაბომბვის ხმა ისმოდა. მახსოვს, რომ სამხედროებმა გთხოვეს გაგვეთიშა ტელეფონები იმისთვის, რომ რაიმე კავშირი არ დამყარებულიყო და საკუთარ საშიში იყო ესეთ ხალხ ბრავალ ადგილას ყოფნა იმ მომენტში და ჯერ რა თქო და მათ მითითებებს ვასრულებდით. არაერთი ქართველი მებრძოლიც დაუკარგეთ ამ ომში. აი ქართველებსაც რო ვთქვათ ორი სიტყვით, ლიკა შენ ქართველებზე მე ვიყავი და თამარ შენ ხო მიყავი კიევში, ჯერ ვის ცხედრის გამოტანასაც სახერხებდნენ კიევში, ერთ-ერთ ეკლესიაში უპანაშვიდებს იხდიდნენ და შემდეგ ხდებოდა უკვე საქართველოში გადმოსვენება. ძალიან ძიმე იყო, ანუ ერთი ძიმეა, როდესაც უკრაინელი სამხედროები იღუპებიან და მეორე ორმაგად უფრო ძიმეა, როდესაც უკრაინაში ხარ და შენი თანამემამულე იღუპება ომში და ეწირება რუსეთს. ერთი ისტორია მინდა გავიხსენო. რატის ურღაია იყო, ჩამოვიდა მისი თანამებრძოლები დაიღუპნენ და ჩამოვიდა კიევში, ფრონტის ხაზიდან დაბრუნდა, ხარკოვის გათავისუფლებაში იღებდნენ ეს ბიჭები მონაწილეობას და მაშინ მახსოვს, რომ ჩავწერეთ ინტერვიუ, ვესაუბრეთ, თავედაც დაზიანება ქონდა მიღებული, თუმცა თქვა, რომ მე მაინც უნდა დაუბრუნდა, მეორე დღეს დაბრუნდა ქალაქ იზიუმთან, ხარკოვის ოლქში და დაიღუპა სამწუხაროდ. Мере უკვე რატის პანაშვიძე, მე მგონი შენ იყავი ხო თამაჩო და ეხა გამახსენდა ისტორია, რასაც შვილი დაიღუპა უკრაინის ომში და мама წავიდა შეხოფერიას ბრძოლად, ხოფერია აქვს ხო. აი უდიდესი გმირობის მაგალითებს ხედავთ, უზარმაზარი თავგანწირვა უკრაინელების და სამაგალითო, რომელმაც შეცვალა მთელი მსოფლიო.